უფლებადამცველები ინტერნეტ გადაცემა ბავშვების დროს წინააღმდეგ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები პროკურატურისგან კანონ დარღვევაზე დაუყოვნებლივ რეაგირებას მოითხოვენ. ისინი მედია საშუალებას ბავშვთა უფლებების დარღვევაში ადანაშაულებენ. მოხდა თუ არა კადრები, რომელიც გადაცემას პატარას მშობელმა მიაწოდა ინტერნეტ სივრცეში. რა გახდა სკანდალის მიზეზი, რა პოზიცია აქვს ჟურნალისტიკური ეთიკის ქარტიას და რა არგუმენტებით პასუხობს ბრალდებას გადაცემის ავტორი, ასევე როგორ აფასებს საკითხს სახალხო დამცველის აპარატი. დეტალებზე სოფო დონაძე მოგვითხრობთ. Socialur ქსელში გამოქვეყნებული ამ სტატუსით ავტორმა საკუთარ გადაცემაში ბავშვის ონანიზმის ჩვენება დაანონსა. საზოგადოების უარყოფითი რეაქცია ჯერ ამ ანონს მოგვიანებით კი თავად გადაცემას მოყვა. საქმე პროკურატურამდე უკვე მივიდა. მიგვაჩნია, რომ ეს შესაძლოა შეიცავდეს ეს სამართლის დანაშაულის ნიშნებს, მივმართოთ პროკურატურას, რომ განახორციელოს შესაბამისი რეაგირება. ასევე მივმართოთ სოციალურ სამსახურს, რომ მშობლის მხრიდან თუ მოხდა ბავშვის უფლებების დარღვევა, აი ამ ჩანაწერის მიწოდებით ამაზე შესაბამისი რეაგირება ჰქონდეს. ფირის არ გამოქვეყნებისკენ ავტორებს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიამ ჯერ კიდევ გადაცემის გასვლამდე მოუწოდა, თუმცა იმ არგუმენტით, რომ აღნიშნული კადრები ჟურნალისტებს თავად მოზარდის დედა მიაწოდა, გადაცემა ეთერში მაინც გავიდა. საკითხი წარმოჩენილი იყო სენსაციურად, დრამატიზაცია ხდებოდა და ამ მისთვის გამოყენებული იყო ბავშვი. თორემ რეალურად არანაირი საჯარო ინტერესი არ არსებობდა აი ამ კონკრეტული ვიდეოს მიმართ, აი ის დამატებით ინფორმაციას არ სცენდა იმ თემას, რაზეც საუბრობდა წამყვანი. სოციალურ ქსელში დაწყებულ რეაქციებს ოფიციალური განცხადებები მოყვა. პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი ბავშვის ღირსების შელახვაზე სახალხო დამცველი კი რეაგირების აუცილებლობაზე საუბრობს. განსაკუთრებით შემაშფოთებელია ვითარება, როდესაც მშობელი თავის მდგომარეობას ბოროტად იყენებს და ბავშვის პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის უფლებას ლახავს. თავის მხრივ კი მედია საშუალება ბუნდოვანი მიზეზებიდან გამომდინარე ბავშვის შესახებ პირადი სახის ინფორმაციას საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომს ხდის. არასრულწლოვნების შესახებ ინფორმაციის გავრცელებისას აუცილებელია მედია განსაკუთრებული ყურადღებით მოეკიდოს ინფორმაციის მომზადების და გაცემის პროცესს, ასევე დაიცვას ის სამართლებრივი და ეთიკური სტანდარტები, რომელიც საქართველოს კანონმდებლობითა და საერთაშორისო სამართლებრივი ინსტრუმენტებით არის გათვალისწინებული. წინააღმდეგ შემთხვევაში მედია საშუალებებმა უარი უნდა თქვან ბავშვის უფლებებთან დაკავშირებული საკითხების გაშუქებაზე. გადაცემა ბავშვების დრომ დღეს სატელევიზიო კომენტარის გაკეთება არის სურვა, თუმცა წერილობით თქვეს, რომ გადაცემა ეთერში რეზონანსული კადრების გარეშე გავა.